მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პროგნოზი თქვენთვის ის, რაც 100%-ით შესრულდება უახლოეს მომავალში. რა უნდა იცოდეთ? რა არის ის, რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში? კარგი, ბედნიერი რაღაცა. რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში. თქვენთვის გაიშლება აი ასეთი დასტა, ტარო რაიდერ ვაიტის დასტა, ოქროსფერი ეფექტით. Ну ძალიან ლამაზი დასტა. ესეთი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვინც აი ახლა ეს ვიდეო ნახა, აი ამ დასათაურებით, ვინც დაინტერესდა ამ ვიდეოს დასათაურებით, მისთვის არ და მასზე რეზონირდება აი ეს პროგნოზი. პროგნოზი თქვენთვის ტაროსგან, ის რაც 100%-ით შესრულდება უახლოეს მომავალში, ნახოთ აბა. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ნახოთ. ეხლა როგორ ხედავთ? თითქოს მინიშნებებს უკვე გრძნობთ. მინიშნებები ამისი არის მოახლოვებული ბედნიერების. მაგრამ რა არის, იცით? აი ამ გზაზე თქვენ მარტო არ ხართ, ამ გამარჯვების გზაზე. თქვენ გიწყობენ ხელს ადამიანები, რომლებიც თქვენს უკან არიან. როცა თქვენ მიაღწევთ აი ამ დიდ წარმატებას, არ დაგავიწყდეთ ისინიც. მათი დამსახურება არ დაგავიწყდეთ აი ამ საქმეში. შეიძლება რაღაცაში გიდგანან გვერდში, რაღაცით გიწყობენ ხელს, მათი ყურადღება, მათი თანაგრძნობა, ხო? აი ეს ყველაფერი არის დასამახსოვრებელი და დასაფასებელი სხვა ადამიანების. ეს ასეთი დადგომა თქვენს მიმართ. აქ ჩანს უზარმაზარი დიდი გრძნობები, მწვანე ფერი, გულის ენერგეტიკული არხის ფერი, სიყვარული, სიყვარულის გზაზე. სავარაუდოდ ეს არის პირადი საკითხები, პირადი საკითხები, რომელიც აი დიდი ხნის სურვილი იყო თქვენთვის, რომ რაღაცა მომხდარიყო აი ამ პირად სფეროში თქვენთვის, რაღაცა დიდი ესეთი ბედნიერი ნაბიჯის გადადგმა. არის მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი მალე მოვა. ნახეთ. თქვენი რწმენა, თქვენი შემართება, თქვენი იმედი. მინიშნებები არის ამისი უკვე და ნახოთ აბა როგორ ხედავს მინიშნებებს ტარო. კი ბატონო, არის ამისი მინიშნებები და ემოციები, გრძნობები, გრძნობები და საჩუქარიც კი ჩანს. საჩუქარი ან სასიხარულო რაღაცა მესიჯი. ასე შეიძლება ასეც იყოს, სასიხარულო მესიჯი საპირისპირო სქესის წარმომადგენლისგან. ეს გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასევე ბატონებს. საჩუქარი საწინააღმდეგო სქესიდან, სქესის მხრიდან, საჩუქარი ან ყურადღება, ან მესიჯი, ან SMS-ი უფრო სწორად, ან ზარი, ну რაღაც აი ასეთი. ვნახოთ ახლა თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. ცოტა არ იყოს თქვენი წარსული, გახსენებთ ხოლმე თავს, ტკივილიანი წარსული, მიტოვება, ღალატი, გადგომა, ცალმხრივი სიყვარული. აი ეს უნდა მოიშოროთ, ეს ფიქრები, ეს არ გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ. ნახოთ ყველაფერი მომავალში როგორ იქნება, ხო? მომავალში როგორ იქნება ეს ყველაფერი? მომავალში ჩანს ყველაფერი ისე, როგორც აი იცით რა, ეს ამ განსაცდელმა გაწმინდა თქვენი აურა, თქვენი აი ეს ბიოველი კარმისაგან, ზედმეტი კარმისაგან რაც იყო, ნუ რაღაცა დონეზე გაიწმინდა.
ბოლომდე ძნელია ცოტა კარმის გაწმენდა, ამისთვის არის დიდი ჩართულობა საჭირო, როგორც პიროვნების მხრიდან, ასევე ლოცვებით და ასე შემდეგ. Და საერთოდ განსაცდელებით იწმინდება კარმა შესანიშნავად და ავადმყოფობებით. Მაგრამ თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს მედიტაციური ტექნიკებით და ლოცვებით მოახდინოთ კარმის გაწმენდა. Აქ ჩანს გზების ძიება, თუ როგორ უნდა მოიქცეთ. Თითქოს გჭირდება თქვენ მარტო აი გადგომა, მარტო ყველაფრიდან, თითქოს აი დაღლილი ხართ რაღაცნაირად, გჭირდებათ გადგომა, რომ ჩაუფიქრდეთ, შეიცნოთ საკუთარი თავი, რა მოხდა, როგორ მოხდა, რა გელოდებათ, რისთვის ხართ მზად, რა შეიძლება მოხდეს. აი ჩაუხმალდით საკუთარ თავს და აი ეს მინიშნებები კიდევ უფრო მეტად მძაფრად წარმოჩინდება და მძაფრად დაინახავთ ბედნიერების მინიშნებებს. Და საერთოდ ზოგადად დაიმახსოვროთ, როცა ადამიანი, რაც უფრო დაახლოვებული ადამიანი სამყაროსთან, ამ თავისი ლოცვებით, მედიტაციებით, მას უფრო უმძაფრდება აი ეს შეგრძნებები მინიშნებების მიმართ. ის უფრო ადვილად გრძნობს მოახლოვებულ ბედნიერებას თუ ნუ რაღაცა განსაცდელს და ამისთვის არის უკვე შემზადებული და გაფრთხილებული. Внахот ехла прогнози. Прогнози, самомавло прогнози. Самомавло прогнози. Ак ჩანს თქვენს გვერდით თანადგომა ადამიანების და თან ამავე დროს ერთი როგორ გითხრათ, გზანკვლევი. გზანკვლევი, რომელიც გიყვალავთ გზას და გკარნახობთ, რომ აი ასე უნდა მოიქცეთ, აი ასე უნდა მოიქცეთ. ეს ასე არ უნდა გააკეთოთ, ამას ასე ნუფიქრობთ. Ну შეიძლება მე ვიყო, არ არის გამორიცხული. ყოველ შემთხვევაში თქვენ ძალიან გულისხმიერად უსმენთ ამ ადამიანს და თქვენ ახორციელებთ თქვენ ცხოვრებაში აი ამ მითითებებს, აი ამ დარიგებებს. რა სხვათა შორის აბა ვნახოთ როგორ გადგებათ. კი ბატონო, გადგებათ ისე, როგორც შეეფერება თქვენს არსებულ სიტუაციას. ეხლა რაც ხდება, რაც შეეხება თქვენს პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქ ჩანს რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება, მაგრამ ფრთხილად იყავით აქვე. მესამე პირი არის ჩასაფრებული ძალიან ცუდად, აი ამ თქვენს პირად ურთიერთობაზე. მესამე პირი, რომელიც ძალიან ისე მზაკვრულად იცინის, მზაკვრულად გიყურებთ, მზაკვრულად გაკვირდებათ. მას ნებისმიერ დროს შეუძლია რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა, ну რაღაცნაირად, რაღაც ინფორმაციულად გესმით, შეიძლება მიუგზავნოს თქვენ საპირისპიროს გესმით, აი თქვენს პარტნიორს შეიძლება მიუგზავნოს ვიღაცა, რაღაცა უთხრას თქვენზე. Да, ეცეთ რა არის, თუ არ არის ეს გრძნობა სათანადო დონეზე, მაშინ შეიძლება ძალიან და თუ არის ეს გრძნობა მყიფე, ასე ვთქვათ, მაშინ შეიძლება ადვილად დაირღვეს თქვენი აი ეს გრძნობები და ეს მოწონება და ეს ურთიერთობა. ეს მესამე პიროვნება, ვინ არის და რა უნდა თქვენგან? ვინ არის და რა უნდა თქვენგან? რატო გაგვირდებათ, რა უნდა? გაგვირდებათ ძალიან ისე შორიდან, დიდი მოთმინებით, დიდი დაგვირებით და უნდა რომ აი ჩაუკვირდეს ბევრ რამეს, ბევრი რაღაცა გაიგოს თქვენზე. ნახოთ შემდეგ. თქვენ მე ვიცი, ახლა გაინტერესებთ ის საბოლოო პასუხი, რაც 100%-ით შესრულებადია, ხო? მივდივარ ახლა იქამდე. ესე იგი ჩვენ ვშლით ტაროს ასეთ თემაზე, ის რაც 100%-ით შესრულდება უახლოვეს მომავალში. ნახოთ. ახლა უკვე მე მგონი მივედით აი ამ თემამდე. რაც 100%-ით შესრულდება, რა არის ეს? მოდით ჩვენ ახლა აქ კატეგორიებად დავყოთ. პირადი საკითხები, კარიერა, ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ვიღაცას პირადი საკითხები აინტერესებს, ვიღაცას ჯანმრთელობის თემა აინტერესებს, ვიღაცას ფინანსები აინტერესებს და კარიერული გამარჯვება აინტერესებს, ხო? აი ახლა ჩვენ ახლა ესე გავაკეთოთ, მოგწინეთ.
ჯერ მოდით თავიდან ესე შევეკითხოთ, მოკლედ მოკლედ, თქვენი მდგომარეობა პირად საკითხებში. Პირად საკითხებთან დაკავშირებით არის შეჩერება, აგრეთვე იცით რა არის ფიქრი, ფიქრის რეჟიმში ხართ, როგორ მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში, გესმით, როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში. თითქმის უკვე ნახევარზე მეტი თქვენი ურთიერთობა რაღაც შეიძლება რაღაც დიდი ხანია, უკვე ეს არ არის ერთთვიანი ურთიერთობა, ეს შეიძლება იყოს ორწლიანი რაღაც, აი ესე. უკვე კარგად რომ იცნობთ ერთმანეთს და უკვე დაოჯახებაზე რომ მიდგება საკითხი და ამ დროს უკვე ორივე მხარე ან ერთი რომელიღაცა უკვე ფიქრობს, რომ აი ეხლა როგორ მოვიქცე. Ну, а რაღაცა ესეთი სიტუაციაა. პირად საკითხებში ესეთი სიტუაცია. ეხლა ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს? ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა აქ არის ასეთი ემოციური საკითხი, ემოციებია თქვენ წინა პლანზე წამოწეული და უფრო ძირითადად ეს ემოციები არ დაკავშირებული უფრო სიყვარულთან, უფრო სიყვარულ ადამიანთან, გესმით? საყვარელ ადამიანთან და არ არის გამორიცხული, რომ ამასთან ერთად კარიერული წარმატებაც გიახლოვდებოდეთ. შემდეგ ვნახოთ ახლა კარიერა. კარიერას როგორ ხედავს? კარიერას როგორ ხედავს? Ну, სამივე არკანია ერთმანეთზე უკეთესი. ერთმანეთზე უკეთესი. Ай, კარიერაში გამოიკვეთა უფრო ყველაზე მეტი აქტივობა და მეტი წარმატება. მოდით ახლა შევეკითხოთ ай ამ სამი კატეგორიიდან: პირადი, ჯანმრთელობა და კარიერა, ხო? რომელში გექნებათ 100%-იანი შესრულება უახლოვეს მომავალში? ნახოთ. ესე იგი, სამი კატეგორია: პირადი საკითხები, მეორე ჯანმრთელობა და მესამე კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აბა ნახოთ. პირად საკითხებთან ნახოთ. პირად საკითხებთან ცოტა გაწელილია დროში ეს ურთიერთობა და ეს საკითხი, რასაც ახლა არ შავღრმავდები, იმიტომ რომ ეს წაგვართმევს დროს და მითუმ მეტეს ჩვენ ახლა გვჭირდება 100%-იანი პასუხი, რომელშია, ხო? 100%-იანი შესრულება. შემდეგი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემაც კარგად ჩანს, ჯანმრთელობის თემა კარგად ჩანს, მაგრამ აი ამ საკითხთან დაკავშირებით ცოტა ფინანსების დახარჯვა იქნება საჭირო და თქვენი მხრიდანაც რა თქმა უნდა ძალისხმევა საჭირო, რომ აი ეს სტაბილურად გაგრძელდეს, ეს თქვენი ჯანმრთელობა, გესმით? მაგრამ მე არ ამგონია, რომ ეს აი ეს პასუხი ეხებოდეს ჯანმრთელობას. თუმცა ჯანმრთელობაში არის პროგრესი, იქნება პროგრესი, ცირედი თანხის დახარჯვით და თქვენი მონდომებით ყველაფერი კარგად იქნება. შემდეგ და დარჩა კარიერა. კარიერა. აი უკვე აქ გამოიკვეთა კარიერაში წარმატებულობა. კი ბატონო, აშკარაა უკვე, რომ 100%-იანი, 100%-იანი აი შესრულება ჩანს აქ კარიერაში. კარიერაში უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის აი ეს პასუხი, ნახეთ. გამარჯვებული ხართ. თქვენ ზიღართ პედესტალზე. ტრიუმფალური სვლა გამარჯვების გზაზე. წარმატება, წარმატების მიღწევა და უკვე როგორი სიტუაცია, იცით რომ აი უკვე აი კმაყოფილი ხართ და გამარჯვებული. Ну, ეხლა ის გადააქცენიათ, რომ თქვენ შეინარჩუნოთ აი ეს გამარჯვება. 100%-იანი შესრულება კარიერის თვალსაზრისით უახლოვეს მომავალში. და 100%-იანი შესრულება ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, მცირედი ფინანსების დახარჯვა მოგიწევთ და ამისი დასტაბილურება. ჯანმრთელობას თქვენ გაიმყარებთ და მერე, ნუ, მოულით თავს, ესე გააგრძელებთ.
და გარდა ამისა, კიდე ჯანმრთელობაში ჩანს, რა იცით, აი ვისაც მაგალითად, ეს უკვე ქალებს ეხებათ, ვისაც შვილი სკოლა უნდა, ვისაც შვილი სკოლა უნდა, დიდი ალბათობა, დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ გეყოლოთ შვილი. Da, რაც შეეხება პირად საკითხებს, ეხლა პირად საკითხებზე და შევეკითხებით. Მოგეთ, სამივე კატეგორიაში, სამივე სფეროში ამოვიდა, ზოგან უფრო ადრე, ზოგან უფრო გვიან, მაგრამ შესრულება. Სამივე სფეროში. Ნახოთ პირად საკითხებში რა ხდება. Პირად საკითხებში ცოტა შენელებულად მიმდინარეობს საქმე. კი ბატონო, შენელებული აქ, იმიტომ რომ თქვენი პიროვნება, თქვენი პარტნიორი რაღაცას ფიქრობს, რაღაცა ვერ გადაუმუშავებია ინფორმაცია, თუმცა აქაც ჩანს, ნახეთ, მიზნის მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა პირად საკითხებში. ხედავთ ხო ამ არკანს? ამშნევთ ხო? ეს არის ტუზის კვერთხები, მიზნის მიღწევა. ერთ თვეში და ორ თვეში არა, მაგრამ აუცილებლად მიაღწევთ. Და რაც შეეხება კარიერას, ეს უკვე დაწყებულია ეს პროცესი. აი ესეთი ულამაზესი დასტა, მინდა გაჩვენოთ აუცილებლად და ესეთნაირად. Იცით, ფონად დავაყენებ, აი გარეკანზე, ვიდეოს გარეკანზე დავაყენებ აი ამას და გაჩვენებთ აი ესეთნაირად. ეხლა ვიდეოს გადაღების დროს ვერ ვახერხებ მე ფოტოს გადაღებას, აი ესე გამოიყურება. Ზედა, შუა და ქვედა. Პირადი, ჯანმრთელობა და კარიერა. ასეთნაირად შემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ოქროს ტარო. Და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, ის რაც 100% შესრულდება უახლოვეს მომავალში. Ეს უნდა იცოდეთ თქვენ, რა უნდა შესრულდება. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა თქვენ რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, როგორც გაცვლა-გამოცვლა, ინფორმაციული გაცვლა-გამოცვლა და ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა. ეს მოწონება აუცილებელია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, რომ მქონდეს ხალისი, ვიმუშავოთ თქვენთვის, გავშალვა ესე საჯაროდ, სრულიად უსასყიდლოდ და მოგაწოდოთ ინფორმაციები. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ვისაუბროთ, ჩავეძიოთ, მივაძიოთ ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ შემოთავაზებულ თემაზე გაიშლება ტარო. აი ესეთნაირად ხდება. მიიღებთ რჩევებს და გაფრთხილებებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.